Parlamentში ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი 78 დეპუტატის ხელმოწერით დარეგისტრირდა. Რომლის თანახმადაც პრეზიდენტის უფლებამოსილება იმის შესახებ უქმდება, რომ ქვეყნის მმართველს განუსაზღვრელი ვადით აღარ შეეძლება მინისტრთა კაბინეტის შენარჩუნება. მიმდინარე საკონსტიტუციო ცვლილებები ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თელავის რაიონულ ოფისში შეაფასეს. ცნობილია, რომ 25 იანვარს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის საორგანიზაციო კომისია სამუშაო შეხვედრას არსებულ საკითხში საზოგადოების უკეთ გათვით ცნობიერების მიზნით გამართავს. ცვლილებების პაკეტის მიხედვითაც ვთქვათ, ეს საფრთხეები თავიდან აცილებული არ იქნება და არის გარკვეული საფრთხე კვლავ, რომ ვთქვათ, პოლიტიკური კრიზისი იქნება მიღებული, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ მართალია პრეზიდენტის უფლებამოსილების შემცირება დადებითი მოვლენა, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს საპარლამენტო გარანტიების შემცირების ხარჯზე, ის საფრთხე ამ შემთხვევაში არის. ამიტომაც ვთქვათ, ჩვენი ორგანიზაციის რეკომენდაცია იყო, რომ ამდაგვარი სახით და ამდაგვარი რედაქციით აღნიშნული ცვლილებები არ იყოს მიღებული.